ბაღდათი ხარაგაულის მაჟორიტარი დეპუტატის ბიურო იანვრიდან ფუნქციონირებს. ბიუროს ხელმძღვანელი ოთარ ლურსმამაშვილი ამბობს, რომ მოქალაქეები ძირითადად სოციალური პრობლემების მოსაგვარებლად მიმართავენ. ამჯერად ხარაგაულში არ არის, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია დავიტოვოთ და როდესაც მოვა ბატონიკოვა, წინათღით დაგიკავშირდებით და თუ თავისუფალი იქნებით, მობრძანდებით და შეხვდებით ბატონკოვას. ესე გასაგებია. გინდა ჩავიწერ მაშინ თქვენს სახელი და გვარი მითხარით. იანვრიდან დღემდე რამდენმა მოქალაქე მოგმართა და კონკრეტულად რას აკითხებს? ძირითადად ეხებოდა სოციალური მიმართულების საკითხებს. რამოდენიმე ზარის განხორციელდა ასევე უგზოობასთან დაკავშირებით, მაგრამ მხოლოდ ამ წერილობით ფორმა არ ყოფილა. ასევე ეხებოდა ჯანმრთელობის პრობლემებს, ისე სოციალურში გადის, მაგრამ ძირითადად ოპერაციის დაფინანსებებს. იყო რამოდენიმე სტუდენტი, რომელიც ითხოვდა სწავლის დაფინანსებას. ბაღდადში ამ ეტაპზე არავინ არ არის ჯერჯერობით დანიშნული. იქ ვაპირებ კონკურსის გამოცხადებას, კონკურსის წესით დანიშნას თანამშრომლების, მაგრამ უახლოეს მომავალში, აი დავუშვათ უკვე თებერვალში შეურცხვებში, ბაღდადში ბიურო იქნება სრულიად დაკომპლექტებული და უკვე შეუდგება საქმიანობას.